პირველი ხილა კი რთავს სტარტერს. მეორეს მოქმედებაში მოყავს ძრავა, რომელსაც მუშაობისთვის არც ელექტროენერგია სჭირდება, არც ბენზინი და არც რომელიმე სხვა საწვავი. რომან ცერცვაძის გამოგონება მაგნიტზე მუშაობს. ბრუნავი მაგნიტების ხდება პოლარობის შეცვლა მაგნიტების, რის გამოც ერთ მომენტში მიიზიდებიან სწორხაზოვანი მოძრაობები მაგნიტები, მეორე მომენტში განიზიდებიან. მიზიდვა, განზიდვა გადადის შემდეგ ბრუნის მოძრაობაში და მოცემულ კბილანებზე იკრიბება მაგნიტების მიზიდვა-განზიდვის ძალები. მაგნიტური ძრავის ამუშავებაზე 0.22 კილოვატი ენერგია იხარჯება. ამ სიმძლავრეს ჩვეულებრივი აკუმულატორი უზრუნველყოფს. თუმცა ჩართვისთანავე ძრავის ექსპერიმენტული მოდელი 4 კილოვატ ენერგიას გამოიმუშავებს. გავედით ამ ხრივ გერმანელებთან, კერძოდ მერსედესის ფირმასთან და ველოდებით პასუხებს იქიდან რაღაც ამოწმებენ, რომ ანალოგიური ხო არაა გაკეთებული სადმე. გამომგონებლები ამბობენ, რომ უკვე შეუძლიათ ისეთი ძრავის შექმნა, რომლის სიმძლავრეც 165 ცხენის ძალა იქნება. მისი ჩამონტაჟება მანქანაშიც იქნება შესაძლებელი. თანაც იქიდან გამომდინარე, რომ ძრავას არანაირი საწვავი არ სჭირდება, გამოდის, რომ გაგრილების სისტემა, კარბურატორი და ბევრი სხვა ნაწილი აქ ზედმეტია. თბილისელ მძღოლებს, განსაკუთრებით ტაქსისტებს, ასეთი ძრავა მოსწონთ, მაგრამ მისი არსებობის ნაკლებად სჯერათ. არ გონია ასეთი რამე რაღაც აბარია. არ შეიძლება, მაგრამ ალბათ შეიძლება დღევანდელ დღეს. დღეს ისეთი ტექნიკა მიდის წინ, რომ არც მობილური ტელეფონი ვიცოდით, რომ ამერიკაში დავრეკავთ აქედან, ქუჩიდან. ძრავის ასაწყობად საჭირო მაგნიტი უკრაინიდან ჩამოიტანეს. გამოგონების ავტორები ამბობენ, რომ ასეთი მოდელი იმუშავებს, ვიდრე მაგნიტი დამუხტული იქნება. დაახლოებით 15 წელი. თუმცა სპეციალისტები მაგნიტური ძრავის შესაძლებლობებს ჯერჯერობით ფრთხილად აფასებენ. ენერგიის შენახვის მუდმივობის კანონი არის, რომლის მიხედვითაც დანახარჯი არ უნდა იყოს ნაკლები იმაზე, რასაც ვიხდით. ძრავის შექმნაზე, რომელსაც არ დასჭირდებოდა არანაირი საწვავი და არ ექნებოდა გამონაბოლქვი, მეცნიერები ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში მუშაობდნენ. რომან ცერცვაძე დარწმუნებულია, რომ მომავალში მის გამოგონებაზე დიდი მოთხოვნილება იქნება.